quindi speriamo. Stiamo iniziando la polizia. Quindi speriamo. Il cartone non va a caldo. Oh, va. Ik moet gewoon van dit gat. Ik die mogen er wel zo zelf op doen, maar daar geloof ik maar iets. En als die maar uit. Dan hoop ik ze wel eens weer eens terug. Hoe is dat, maar dan? Ik dacht al die schwaba. Als de organ wordt zich hartstikke. En samen gaan we ze dan gaan, is het zo schwaad. Zal een deur niet aan het alia. En niet aan het alia, ik heb een situatie. Partij wel niet. Topit, dagelijk. Sassolibadit. საქართველოში ყველა მდინარეა, ყველა მდინარეზე მას ნასტრონ ბადე. Და უშეშტობაზე ასას ვეფეთ, წყლის გიჟი ვარ, წყალი მიყვარს სავაცად, ალბათ ლაღიძება ვარ. Და ყველა წყაროს ტემპერატურა გაზომილი მაქვს, აი სავაცკი მანხანა მიწოდა, ჩემი ეს სახელზავ ამუნიცია და სანადირო, ყველა წყარო გაზომილი მაქვს, რა ტემპერატურისაა. იმდენად იყვარს წყაროს ტემპერატურა, და თუ კიდე ციკ, და პორმალი რაღაცას. და სიმონას უკეთ საფაგი ქვა მაშინ და ადამიანსაც უკეთ გაიგებ და მის კილო გავსაც. სიმღერა იცოდე, სიმღერა უნდა იცოდე, სემინარში რა კილო გავითლაპარაკოს. ხანდახან გამიჩერებია მანქანა და ურემზე მოდის კაცი კაი ლამაზი წერით, ინერები კაცი ისე და გავაჩერ შეეკეთე პაპიროს მივაწოდე და შეაკეთე და მობა იწყებს ისე ზემოულად. საიბიზი გარიგია, საიბა მოდი, სავსაც მოხდეს ეს ჩემ ზეგაც. ალბათ ინერები კაცი ვარ და და ისე ან კახეში წახვალ, ან ქარში წახვალ. როცა ადამიანები ასე კუთხე ესე იყვარს, შენი ქვეყანა არის, შენი სიმღერაც უფრო სხვანაირად არის ქვა, რატო შენი სისხლია ეს, ყველა ხორცია. და ალბათ იქიდან უფრო ეს, თორე ნოტებში მე სიმღერა აგისწავლია, ბერტონ მასტაროსთან. არის ნაწარმოები, რომელსაც რაღაც ერთ ღამეში დავწერ. ეს წამო, ავალობა ისეთი პასუხისმგებლობა რაღაც, გრძნობამ დიდ პასუხისმგებლობას და ერთ საღამო ერთი ხამა თუნდაც. მაგრამ მეიხება, მე დროზე კი არ ფასდება ნაწარმოებს, შეიძლება მთელი დრო ეწალო ნაწარმოებს და გაგამწაროს, გაგაცაყოს რომელ თქვენ და მე ყველაზე მეტად ის ვიყვარდეს. საოცარია რა. საბუდაო ჭამუკი რამდენი ხანია უკვე 50-57-ია დაწერილი 56-ში და არ დასდება ეს ნაწარმოები, რამდენი წამა მოისმინო. მისი შეხვედრა სამოისმინა თან სამოქალაქ არის და ყველასაც ის გიტარაზე უკრავს. ყველა ზოგი ზუსტად არ უკვა ზოგი, მაგრამ მაინც მომწონს ხა. თან მომწონს, იმიტომ რომ მე ისიც ჩემი შემოქმედი სამო უკვე ხა მე ხმის წინ და კინო კადრები აჩვენეს. დაიწყო ზემოიმერეთის ჩხერი და აჩვენეს მდინარე მოდის და მიდის ეს თემა. აქ ვაუბრა ხალხი, ისე გამახარ. ჩემი კუთხე სადაც მე ასეთი დღესაც საოცარი სიყვარული მაქვს, სულ ჩემ ახალგაზრდობას მარხებას მაგონებს. ეს ჩემი ყველა ის ჩემი კომპოზიტორების ვალია რომ ჩვენ ქართულ პოეზიას ემსახუროს
نمونی اکشن ستری تو آفرید برم آراز سبب هرشی کارتون هرشی اما از این دیرم از کارتون سیم را ایسیت هم یک شخ میبر رو ممین داره چه مخواه از دمه قصد نو دمیس گریز دمه قصد چاوی دیم نخون ایت او خال دلیونی سیم خایو با او سیمون هم با خود ترسیم چه مرسیم بگی دارد یکس اونجا پک شلات، ایبانا پک شلات سکتا یک علمه شگر جاست شدی میتی شدی آقا سه سفره از خدا یک خوستان در تاونه ایم از خیلیم که خنازه من از نیست روالا وقت را آقا خدا من چه نیست رو بیابان خیلی این چندتالا را بسنه می چندتالی هم خنازه سفره